ბიზნეს სამყაროს პროფესიონალები ჟურნალისტის როლში. საინტერესო თემებითა და სტუმრებით. მხოლოდ კომერსანტზე, ყოველ სამუშაო დღეს. ქართული პარტნიორი და წამყვანი. გადაცემის მსვლელობისას შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2-203-95-5 და დაგვისვათ თქვენი კითხვები. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ როგორც ყოველთვის გადასახადებზე, თუმცა გამომდინარე კონკრეტული გადაცემის თემა გვექნება გამომდინარე იქიდან, რომ დეკლარაციების პერიოდი ახლოვდება, 1 აპრილი ახლოვდება. ჩვენს კომპანიაში ძალიან ხშირად შემოდის კითხვები, პრობლემები წლიურ დეკლარაციასთან დაკავშირებით, ამიტომ შევეცდებით მიმოვიხილოთ ის ძირითადი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პრობლემატური საკითხები, რომლებიც მოგების გადასახადის დეკლარაციის შევსებასთან არის დაკავშირებული. დღეს სტუმრად ყავს ბატონი დავით პაპიაშვილი, დამოუკიდებელ აუდიტორი. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონ დავით. და შევეცდებით საინტერესოდ ახსნათ ყველა ის წამოჭრილი საკითხი თუ პრობლემა, რომელიცაც თითქოს ყოველდღურად მოგმართავენ და მე მგონი ბიზნესის ყველა წრისთვის პრინციპში დღევანდელი თემის საჭიროებაც ამან გამოიწვია, საინტერესოა. დავიწყოთ ბატონ დავით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და პირველ რიგში მინდა აღნიშნოთ ის, რომ 2011 წელს ამაზე ჩვენ უკვე გვქონდა საუბარი, ძალიან დიდი ოდენობის, ასე ვთქვათ, დიდი ოდენობის ცვლილებები შევიდა საგადასახადო კოდექსში, რომელიც თითქოს განხილვებით ამ სიტუაციური სახელმძღვანელოების ინსტრუქციების დონეზე დარეგულირდა, მაგრამ შენ კომპანიაში, ჩვენ კომპანიაში შემოსული ზარებიდან და თქვენს ალბათ ამეთანხმებით, თითქოს ირკვევა, რომ კომპანიის მენეჯმენტი, ბუღალტერი, ანუ ფინანსური განყოფილება, ვინც პასუხისმგებელია წლიური ანგარიშგებაზე, თითქოს ბოლომდე ვერ არის ის თითქოს ელემენტარულ საკითხში გარკვეული. ამიტომ რამოდენიმე მათგანზე გამომახვილოთ ყურადღება. დავიწყოთ მოგების გადასახადისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კუთხით, ხარჯის გამოკვეთა და აღიარების ნაწილი. 105 მუხს შევეხოთ. იახ, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებებია, ნამდვილად დაგეთანხმები. აქ ბევრი ცვლილება შევიდა, თუმცა რამოდენიმეზე გამომახვილოთ ყურადღება, რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ დეკლარაციის შევსებისას. იახ. დაგეთანხმებით, რომ ნამდვილად მნიშვნელოვან თემას ეძღვნება ეს გადაცემა, იმიტომ რომ თვითონ ამ საკითხების აქტუალობის ხარისხი ეხა იწევს აი მიმდინარე პერიოდში, ვინაიდან ჩვენ გვიწევს 2011 წლის წლიური გადასახადების დეკლარაციების ჩაბარება. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ სიახლეების პრაქტიკაში, ასე ვთქვათ, განხორციელება და ათვისება, რაც მოგვიტანა ახალმა საგადასახადო კოდექსმა. ამ მხრივ ნამდვილად დაგეთანხმებით, სიახლე, ასე ვთქვათ, პირველია ისეთი, რაც და ნამდვილად სწორად იქნა გამოთქმული ეს მოსაზრება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ცვლილებები ძალიან დიდი ხანია უკვე ცნობილი არის საზოგადოებისთვის, ალბათ ფსიქოლოგიური მომენტის გამო ძალიან ბევრ ფინანსურ, დავუშვათ, დირექტორს, ფინანსურ მენეჯერს, ბუღალტერს უჭირს აი ცვლილებებზე, დავუშვათ, ხარის აბმა ამ ცვლილებისადმი და აი ჩვენ პრაქტიკაში უკვე არის ეს შემთხვევები, რომ ეს სიახლეები ჩვენ ძალიან ბევრჯერ გავიარეთ, თუმცა აი საზოგადოებაში კითხვები მაინც არსებობს. ძალიან ბევრ საინტერესო თემას და კონკრეტულისკენ წავიდეთ, აი შევეხოთ 105 მუხლის მეოთხე ნაწილს, რაც საერთოდ თავის დროზე როცა ის ჩაიწერა ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე იყო, თუმცა კიდევ უფრო დაზუსტდა. საუბარია ჩუქებით, ანუ უსასყიდლოდ მიღებული საქონლის ან მომსახურების შედეგად წარმოქმნილი სარგებლის გამოქვეთვა. ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, გამომდინარე იქიდან, რომ საერთოდ ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს დრო რა დროსაც ეს თემა საერთოდ კოდექსით არ რეგულირდებოდა, ანუ საუბარი არის ნაჩუქარი ქონების შემთხვევაში,
ერთობლივ შემოსავალში აღებული თანხების იმავდროულად გამოკვეთვის საკითხზე. ეს თემა საერთოდ დრო იყო, რომ კოდექსში საერთოდ არ ქონდა. მე ეს ჩანაწერი კოდექსში, მას შემდეგ რაც ეს ჩანაწერი გაჩნდა, ძალიან ბევრისთვის იყო სიახლე, თუმცა ძალიან ბევრმა ეს არასწორად გაიგრო, თითქოს ყველა შემთხვევაში ქონების ჩუქების მიმღები ყველა ვარიანტში ერთობლივ შემოსავალში ატენონ თანხას იმავდროულად ყველა შემთხვევაში ქვითავდა. ეს რა თქმა უნდა ეს არ უნდა გავიგო კონკრეტოდ, ანუ საუბარია რაზე? მე ვარ იურიდიული პირი, მაჩუქეს პირობითად ავიღოთ კონდიციონერი, აი მაგალითის დონეზე რო ავხსნათ. ჩემთვის ეს რა თქმა უნდა უსასყიდლოდ საქონლის მიღები წარმოშობილი სარგებელია. ანუ ეს იგივეა, ვიღაცა ჩემთვის ეჩუქა ამ კონდიციონერში, თქვა 1000 ლარი ღირებულება და შემდეგ მე ეს შემეძინა. ანუ ეს სარგებელი მივიღე. ეს რომ ერთობლივ შემოსავალი, ანუ ბუნებრივია სადავო არის. თუმცა კოდექსი დამატებით ამ მხში გვითითებს, რომ შეგვიძლია ეს ვაღიაროთ ხარჯებს. იმავდროულად ხარჯებს. თუმცა ზუსტად ამ კომპანიას უდგას ეს თემა. ზუსტად ამ ნაწილში გვაქვს შეზღუდვა, რომ ფაქტიურად ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ ამ ქონებას გამოვიყენებთ ეკონომიკური საქმიანობის. ამ საქონელს არ აქვს მნიშვნელობა. ეს ძირითადი საშუალება იქნება თუ მასალა იქნება. ფაქტიურად შეგვიძლია შევაჯამოთ ეს მუხლი ასეთნაირად, რომ 2011 წლის საანგარიშო პერიოდისთვის თუ ჩვენ მივიღეთ 1000 ლარის ღირებულების რაღაცა საქონელი ან ქონება და პირობითად რა თქმა უნდა და წელი დამთავრდა, წელი თუ დამთავრდა ისე და ჩვენ ეს არ გამოვიყენეთ ეკონომიკურ საქმიანობაში, ანუ ან არ გაგვიხარჯია, ან ის დანადგარი და უშოთ ვერ დავამონტაჟეთ, აიგივე კონდიციონერის თემაი ვახსენეთ, ასეთ შემთხვევაში ფაქტიურად გამოდის, რომ ჩვენ გვაქვს შემოსავალი და ჩვენ არ აგვაქვს ხარჯი. ანუ ვიხდით ამ ნაწილში გადასვლას. ანუ კონსულტაციის დონეზე რომ მივცეთ ასე ვთქვათ განამხდელებს, თუ უსასყიდოდ მიღებული ქონება არ გამოვიყენეთ ეკონომიკურ საქმიანობაში, მას ვერ ქვითავთ ხარჯა და ყველას უშენო. თუმცა შემოსავალში აღიარება ბუნებრივია. კი, ანუ ამ შემთხვევაში კითხვის ნიშანი. თუმცა აქვე დაბნელობა რო არ გამოიწვიოს, ეს არ ნიშნავს, რომ ეს ხარჯი დავკარგე. მომოვანწეს მე ამ კონდიციონერს დავამონტაჟებ, პირობითა კონდიციონერს ჩავთავ, გამოვიყენებ ეკონომიკური საქმიანობისთვის და მას რა თქმა უნდა ვაღიარებ გამოქვითვად. დიდი მადლობა ბატონ დავით, ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ 2 წუთით და შემდგომამისა გავნაგზობთ. თქვენ შეგიძლიათ აგვირეკოთ 203-95-5. პროფესიონალები კომერსანტზე, გელამ ღებრიშვილთან ერთად. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, დღეს ჩვენ საუბრობთ საგადასახადო კოდექსის იმ ცვლილებებზე თუ ადრე არსებულ მუხლებზე, რომელიც ჩვენი აზრით მნიშვნელოვანია საგადასახადო წლიური დეკლარაციის, წლიური მოგების დეკლარაციის შედგენისას და რომელიც უნდა გაითვალისწინოს საუცილებლად განახლდება. საუბრობთ ხარჯა და აღიარების ნაწილზე. აქ მინდა შევეხო კიდევ ერთ თემას. განსაზღვრულია კოდექსში ის შემთხვევები, როდესაც ზოგადი პრინციპი, თქვათ, როდესაც დოკუმენტი აუცილებელი ხარჯა და აღიარებისთვის, შეგვიძლია არ დავიცვათ. ანუ კანონი გვეუბნება, რომ არსებობს ცალკეული შემთხვევები, როდესაც ხარჯის დოკუმენტა დადასტურება სავალდებულო არ არის და ამას ფინანსთა მინისტრი განსაზღვრავს. თუ შეიძლება აი ამ შემთხვევებზე რო კონკრეტულად ვისაუბროთ. დიახ, მოგეხსენებათ, საერთოდ ეს დოკუმენტალური დადასტურება ხარჯების ნაწილის ბევრი მეწარმისთვის გარკვეულწილად პრობლემებთან არის დაკავშირებული. ალბათ უნდა ითქვას, რომ ეს ტენდენცია მიდის დადებითი მიმართულებით, იმიტომ რომ წინა წლებში უფრო, ასე ვთქვათ, ძიმე შედეგები ჰქონდა. რაც შეეხება აი ამ ჩანაწერს და ეს არის ნამდვილად დროული ჩანაწერი კოდექსში, ფაქტიურად ჩვენ გვაქვს კოდექსში მოცემული ის შემთხვევები, რა დროსაც ჩვენ აი ამ ზოგადი წესისგან შეგვიძლია გადახვევა გავაკეთოთ. ანუ რა დროსაც ჩვენ შეგვიძლია ერთ შემთხვევაში ხარჯათ აღიარება მოვახდინოთ საერთო დოკუმენტების გარეშე, ანუ პირველი დოკუმენტის გარეშე, და მეორე შემთხვევაში ხარჯათ აღიარებისთვის რა თქმა უნდა აუცილებელი არის პირველი დოკუმენტი. უბრალოდ შეიძლება ეს პირველი დოკუმენტი არ იყოს სრულყოფილი, მაგრამ ეს მაინც გამოგვითოთ ერთობლივ შემოსავლად. პირველი, რა დროსაც დოკუმენტი საერთოდ არ არის საჭირო იმისთვის, რომ ხარჯათ აღიარება მოხდეს, ეს ეხება სარგებლის თემას, აი ჩვენ გადაცემის დასაწყისში შევეხეთ ზუსტად ამას. ანუ რა დროსაც შუქებით ვიღებთ ქონებას, აგვაქვს შემოსავალში ეს თანხები, შესაბამისად გამოკვეთვისთვის დიახ, რაღაც პირობებში ქვითავთ და აი ამ პირობების დაკმაყოფილების შემდეგ გამოკვეთვისთვის არ გვჭირდება დოკუმენტი. მეორე შემთხვევა, რა დროსაც დოკუმენტის გარეშე ქვითავთ თანხებს ერთობლივი შემოსავლიდან, ეხება სასკვების ობიექტებს, სათანადო და საქმიანობის განმახორციელებელ ორგანიზაციებს, რომელსაც ეს ცნობილი ცვლილება არის, ერთობლივი შემოსავლის 20%-ის ფარგლებში აქვთ ხარჯათ აღიარების, ასე ვთქვათ, ლუფტი.
თუ მათ ხარჯები გაწიეს 20% 20%-იანის გვარის უფრო ქვემოთ. ეს მუხლი მიუხედავთ იმისა, რომ თითქოს ყველაფერი ნათლად წერია, მაინც იწვევს ხოლმე კითხვას და მინდა რომ თუ შეიძლება უფრო დავაკონკრეტოთ, რას გულის ხო საერთოდ ეს მუხლი. ფაქტიურად ეს მუხლი გულისხმობს იმას, რომ თუ დავუშვათ, აი განვიხილოთ რამოდენიმე შემთხვევა, თუ მეწარმე დავუშვათ სასკვევის ობიექტი, რომელიც ეწევა ამ საქმიანობას, მას საერთოდ არ გააჩნია პირველი დოკუმენტი თავის საქმიანობის ნაწილში, შესყიდვის პირველი დოკუმენტი. ასეთ შემთხვევაში, ბუდიშით გაგაწოდინა, ეს აუცილებლობა საიდან პრობლემა არის, ეს დღევანდელი საზღვების ობიექტებს განსაკუთრებით შედარებით მცირე ბრუნვიანი საზღვების ობიექტებისთვის, აუ სხვილ რესტორნებს ასე ვთქვათ, მაინც უფრო მეტი საზღვაო ცოტა ძვირიანი პროდუქტი შეიძინოს. რა თქმა უნდა, სხვილი სუპერმარკეტი. პრობლემა მოდის იქიდან, რომ ასე ვთქვათ, ბაზარში, როდესაც ყიდულობენ სოფლის მეურნეობის პროდუქციას, იქ ყოველთვის ძნელია ხელი მოაწერინონ გლეხს, იმ ადამიანს, რომელიც ყიდის იქ საქონელს პირველად დოკუმენტზე. ნუ იმაზე ალბათ საუბარი ზედმეტია, რომ თვითონ ის თვითონ გამოუწერს ამ დოკუმენტს. ამიტომ გამომდინარე აქედან, რომ ეს პრობლემა იდგა ყოველთვის, ნუ ვერ ვიტყვით, რომ ეს ძალიან ისე ბოლომდე გადაწყდა ბევრი მეწარმისთვის ეს პრობლემა, მაგრამ მაინც ძალიან დადებით ცვლება იმ ნაწილში, რომ შემოსავლის მეორე შემოსავალი პირობითა თქვათ 200,000 ლარი მაქვს, მაშინ 200,000 და საერთოდ არ მაქვს ხარჯის დოკუმენტი. თქვათ ეს კარტოფილი მწვანე ასე შემდეგ შევიძინე სულ უდოკუმენტოდ, ვერ ვიშონე ფიზიკურად დოკუმენტი, მიუხედავად ისა რომ პატიოსანი განახლებული ხარდან ვარ და ნამდვილად გადავიხადე ეს თანხები, ასეთ შემთხვევაში მე ამ თანხის 20% ან 40,000 ლარი ამ შემთხვევაში პირდაპირ ხარჯად მიღიარდება და სამწუხაროდ ლოგიკურია თუ არ შევიძენდი თქვათ იგივე კარტოფილს როგორ მივაწვდით და იმ შემოსავალსაც როგორ მივიღებთ. ამის დაშვება არის 200,000-ან მაგალითს ვიხილავ. პირობითად 200, მაგრამ აქვე დავაკონკრეტოთ, რომ ეს ყველა შემთხვევაში არ გამოიყენება. თავისთავად. ანუ იგივე მეორე მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ ასეთ, რომ თუ შემოსავალი იყო 200,000 და ხარჯის დოკუმენტი მეწარმეს გააჩნია და უშუალოდ 20,000 ლარის ფარგლებში შესყიდვის დოკუმენტი, მაგრამ ადასტურებს რომ გაწია და უშუალოდ იმ 40,000 ლარზე მეტი, ასეთ შემთხვევაში და უშუალოდ ხარჯი არის 40,000 ლარი. ანუ თუ ბუღალტრული აღრიცხვით დასტურდება, რომ ხარჯი სინამდვილეში მასალები გაიხარჯა 45,000 ლარის, 20,000 ლარი აღიარდება დოკუმენტებით, დარჩენილი 20,000 ლარი, ანუ იმ დავუშვათ 20%-იანი ზღვარამდე შესავსები თანხა რაც არის, ის აღიარდება დოკუმენტის გარეშე. რა თქმა უნდა, ის 5000 ლარი, რომელიც იმ 20%-ის მიღმარჩება, ის არ გამოიქვითება ერთობლივ შემოსავლით. და ნუ მესამე მაგალითის განვიხილოთ, როდესაც დავუშვათ შემოსავალი არის 200,000 ლარი და გადამხდელმა დაადასტურა დოკუმენტალურად თავის შესყიდვები 45,000 ლარის ფარგლებში. Ну, бунებრივია, რომ ამ შემთხვევაში საერთოდ ეს წესი აღარ მუშაობს, იმიტომ რომ 45,000 ლარი ეგრევე გამოიქვითება ერთობლივ შემოსავლიდან, როგორც დოკუმენტალურ დადასტურებულ ხარჯს. ან თუ 20%-ზე მეტია გახარჯული, ანუ ამას დაემატება კიდე 20% და ამდენს აღიარებს. დიახ, ანუ ეს არ უნდა გავიგოთ. შეღავათი და არა თქვა რაღაც ბოროტის ბონუსების. ბონუსები არ არის. კი, ბატონო. დიახ, შემდეგი ასევე ისეთ ხარჯი, რომელსაც ასევე არ ჭირდება დოკუმენტურად დადასტურება, ეს უცხოეთში შეძენილი საწვავი. ანუ ჩვენ ვაგრძელებთ, დიახ, 105-ეს მუხლის მე-5 ნაწილის B პუნქტს, ანუ რა დროსაც დოკუმენტი უნდა ქონდეს, უბრალოდ თვითონ ის ფაქტი, რომ დოკუმენტი ვერ პასუხობს პირველი დოკუმენტის მოთხოვნებს, ანუ ყველა ის რეკვიზიტი არ გააჩნია, ჩვენი კანონმდებლობით ამ მოთხოვნებს ვერ პასუხობს, ეს მაინც ხარჯია. ეს ეხება ფაქტიურად ორ თემას, ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის ბრძანებაში არის საუბარი. ერთი საუბარი არის საზღვარგარეთ შესყიდულ საწვავზე. თუ ჩვენ ვიყიდეთ საწვავის საზღვარგარეთ, ძალიან დიდი ალბათობით ეს დოკუმენტი ვერ იქნება პირველი დოკუმენტი, ასე ვთქვათ, ყველა მოთხოვნები, რაც პირველ დოკუმენტთან მიმართებას ჩვენ გვაქვს, ვერ უპასუხებს ამ მოთხოვნებს, ხო? იმიტომ რომ ელემენტარულად იქ არ იქნება ყიდველის რეკვიზიტები, ძალიან დიდი ალბათობით. ძალიან. ასეთ შემთხვევაში ეს მაინც ხარჯია, ეს არის ერთი შემთხვევა და მეორე შემთხვევა, რა დროსაც არასრულყოფილი დოკუმენტი ჩვენ შეგვიძლია ხარჯათ აღიარება და გამოქვითო თანხების ეხება კომუნალურ გადასახადებს, რა დროსაც მოიჯარე იხდის მეიჯარის სახელით კომუნალურ გადასახადებს. ესე ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ძალიან დიდი პრობლემა იყო წინა პერიოდებში. ასე რომ ამხრივაც ეს საწვავების თემა განსაკუთრებით სატრანსპორტო კომპანიებისთვის არის ძალიან დიდი შეღავათი და
მნიშვნელოვანია. ფაქტურად მათ არ ქონდათ აქამდე არჩევანი ხარჯათაღიარების კუთხით და არ ქონდათ იმის საშუალება, რომ ხარჯათესთანხები ეღიარებინათ. გამომდინარე იქიდან, რომ ეხლა ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისად ანგარიშ ფაქტურა საზღვარგარეთ ვერ გამოიწერებოდა თავის დროზე. აქვე აუცილებლად მინდა შევეხო ეს რაც შეხება შეზღუდვით გამოკვიტებს, მაგრამ არის კოდექსში 106-ე მუხლით გათვალისწინებული ხარჯები, რომელიც საერთოდ არ გამოიკვიტება და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის მიკრობიზნესის სტატუსის მქონე პირისგან შეძენილი საქონელზე თქვათ გაწეული ხარჯის გამოკვიტვის თემა და ასევე რაც ძალიან დიდ კითხვებს იწვევს და ძალიან ბევრ პრობლემას აქვს განახლებში იჯარის ხარჯის გამოკვეთა, როდესაც არ არის რეგისტრირებული სტატუსი ამ შემთხვევაში იჯარის უფლება, ან თვითონ იჯარის ხელშეკრულება და ამაზე რო უფრო კონკრეტულად გავწერო. ძალიან მნიშვნელოვანი თემებია, თან აი ზუსტად ჩვენ გადაცემის ფორმატში ეს თემები ძალიან კარგად ჩდება, იმიტომ რომ წლიურ გადასახადებზე საუბრობთ და მოგების გადასახადის ნაწილში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 2011 წლის მოგების გადასახადის ასე ვთქვათ შედგენისას არ უნდა გამოგრჩეს აი ეს მიკრობიზნესის სტატუსის მქონე ფიზიკური პირებისგან შეძენილი საქონლის ან და მომსახურების თემა. კერძოდ საუბარია იმაზე, რომ თუ ჩვენ ვიცით, რომ ნაყიდი საქონელი ან მომსახურება ფიზიკური პირებისგან შეძენილი არის, ისეთი ფიზიკური პირებისგან არის უკაცრავად შეძენილი, რომელსაც ეს სტატუსი გააჩნიათ, ანუ მიკრობიზნესის სტატუსი, ეს რა თქმა უნდა მოგესალმებით, ყველას არ მან მიუთითოს დოკუმენტში მიკრობიზნესის სტატუსი მქონე. ანუ ამ შემთხვევაში ამ გამყიდველ ფიზიკურ პირს რა თქმა უნდა გააჩნია იმის ვალდებულება, რომ პირველ დოკუმენტში მიუთითოს ამ სტატუსის შესახებ, თუმცა ეს რომ არ მოხდეს სხვადასხვა მიზეზების გამო, დაუშვათ ან შეგნებულად არ მიუთითოს, ან გამორჩეს და ასე შემდეგ, ჩვენ ფაქტიურად აი ძალიან გაგვიჭირდება იმის განსაზღვრა, რომ ის ფიზიკური პირი, ვისგანაც ვიყიდეთ, მას მიკრობიზნესის სტატუსი აქვს თუ არა აქვს. ასე რომ პირველ რიგში უნდა შევისწავლოთ ჩვენი ასე ვთქვათ მეტეკუადღება მარტივს განახლდეს მომწოდებლების წრე, საუბარი არის მომწოდებელ ფიზიკურ პირებზე, პოტენციურად დაუშვათ გამოუყოთ ის რისკ ჯგუფი ჩვენი მომწოდებლებისა, ვის შეიძლება ეს შეეხოს. ნუ ალბათ უნდა აღინიშნოს, რომ ვაჭრობას ეს ნაკლებად შეეხება, იმიტომ რომ ვაჭრობის განმახორცელ პირებს ხო რა თქმა უნდა არ მიცემდნენ ამ სტატუსს, მაგრამ აი ნუ ეს რისკ ჯგუფი უნდა გამოუყოთ დაუშვათ იმ პრინციპის მიხედვით, თუ ვის შეიძლება ქონდეს ეს სტატუსი და აი ესეთი მომწოდებლები თუ ყავს ფიზიკური პირები, მათგან შეძენილ საქონელზე და მომსახურებაზე გადახდილი თანხებს ვერ გამოგვიქვითონ ერთგული შემოსავლით. დიახ, ეს უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. რა შეიძლება იჯარებს? აქ ხშირად ისმის ხოლმე კითხვა. საჯარო უნდა იყოს დარეგისტრირებული იჯარის ხელშეკრულება თუ გამქირავებს, ანუ მეიჯარის მხრიდან უნდა იყოს საკუთრების უფლება რეგისტრირებული. აი ეს იწვევს ძალიან დიდ გავლენას. ძალიან მნიშვნელოვანი თემა. დეგეთანხმებით, ალბათ ძალიან ჩვენთანაც და თქვენ შემთხვევაში ალბათ ძალიან ხშირია შემთხვევები, როცა ეს კითხვა მოდი რეკავენ და მოდი ისმის ეს კითხვები. დავიწყოთ საერთოდ ამ მუხლის, ასე ვთქვათ, ამ თემის პრეისტორიით. ანუ თქვენ მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით ერთი წელია, რაც იჯარის ხელშეკრულებების საჯარო რეესტრში რეგისტრაციის ვალდებულება გაჩნდა. ამ ვალდებულების გაჩენის შემდგომ გაჩნდა ძალიან მარტივი, ძალიან ლოგიკური კითხვა, რომ თუ ეს გადამხდელმა არ გააკეთა, იჯარის თანხები, რომელიც მას აქვს გადახდილი, გამოიქვითება თუ არა ერთობლივი შემოსავლიდან. ეს თემა ძალიან დიდი ხანი გაურკვეველი იყო, თუმცა რა ვიცი, პირადად მე მქონდა ესეთი შინაგანი განწყობა, რომ ალბათ ამ ხრივ შეზღუდვა გადამხდელებს არ უნდა შეხებოდა. თუმცა ამ მუხს დაემატა Z პუნქტი, სადაც გაესვა ხაზი იმას, თუ რა შემთხვევაში არის იჯარის გამოქვითები, ასე ვთქვათ, პრობლემატური, რომ გამოქვითოთ ერთობლივი შემოსავლიდან. ანუ რა შემთხვევაში არის გამოქვითვა პრობლემა. და ხაზი გაესვა იმას, რომ არათუ იმ შემთხვევაშია გამოქვითვა თანხების ერთობლივი შემოსავლიდან პრობლემა, როდესაც იჯარის ხელშეკრულება არ არის საჯაროში რეგისტრირებული. არამედ პრობლემა არის მაშინ, თუ საერთოდ ამ ქონებაზე, რაც ჩვენ გვაქვს აღებული იჯარით, არ არის საერთოდ რეგისტრირებული საკუთრების უფლება. ანუ გამომდინარე აქედან და ანალოგიური მანუალის სახელმძღვანელოც არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით, დიახ, რომელიც ნუ ყოველას არ მიუწვდება ხელი
ჯერჯერობით, მაგრამ გვერდებიან რომ აუცილებლად გახდება საჯარო და იქაც არის ხაზგასმა იმასთან დაკავშირებით, რომ იჯარა თუ არ არის იჯარის ხელშეკრულება რეგისტრირებული, ეს ხარჯი მაინც ხარჯია. ხარჯი არ გამოიქვითება ერთეულის შემოსავლიდან, მაშინ თუ ამ იჯარის საგანზე საერთოდ საკუთრების უფლება არ არის. ანუ მე თუ გავაქირავე ბინა, რომელიც არ მაქვს დარეგისტრირებული და არ ჩანს საჯარო, ვისია ეს ბინა, მაშინ ეს ხარჯად არ აღიარდება, მაგრამ მე თუ გავაქირავე ბინა დამქირავებელმა, ეს ანუ ეს იჯარის ხელშეკრულება დამქირავებელ ან დაქირავებელ არ დავარეგისტრირებს საჯარო რეესტრში. კი ბატონო. იჯარის ხარჯი მაინც შეგვიძლია რომ ხარჯად ვაგიაროთ. კი ბატონო. ეს ყოველ შემთხვევაში საწინააღმდეგო. თუმცა ეს კითხვები რომელიც განახლდა ეს რომ აღმოიფხროს და გაქრეს ასე ვთქვათ, ამის მიზნით კიდევ ერთხელ ხაზს გავსვათ. იჯარის ხელშეკრულების რეგისტრაცია არ არის სავალდებულო, მაგრამ საკუთრების რეგისტრაცია სავალდებულოა. სავალდებულოა იმ ხრივ რომ დავუშვათ ვინც იჯარის მომსახურება ასე ვთქვათ მიიღო, იმან გამოქვითოს ეს თანხები ერთობლივ შემოსავლიდან. სანამ გავაგრძელებთ გადაცემას, რამოდენიმე კითხვა შემოსული გადაცემაში იქნება გავწეთ პასუხი. როგორ შეიძლება სად შეიძლება მივიღოთ ინფორმაცია დეკლარაციის შევსებასთან დაკავშირებით? ნუ ეს საინტერესო, არსებობს ინსტრუქცია დეკლარაციის წესი, რაც შეეხება კონკრეტულ კონსულტაციას, უკვე მათი გამოყენებ თუ კიდე იქ რამე გაუგებარეს 996 ბრძანებაში ან 996 ბრძანებაშიც ჩანს და თუ კონკრეტულ კონსულტაცია შეგვიძლიათ მიმართოთ საკონსულტაციო კომპანიებს, იგივე ჩვენ კომპანიას დაგვირეკოთ და ამ კონსულტაციებს გაგიწევთ ბუნებრივია. ასევე შემოსავლების სამსახურშიც შეგიძლიათ მიმართოთ და ალბათ გიპასუხებენ. მე მგონი უპასუხოთ არ დატოვენი. ყოველ შემთხვევაში არსებობს ინსტრუქციები, იმ დონეზე გაწერილო ზუსტად ამ ინსტრუქციებში მოცემულია, რომ უძრაში გაიწერება. თუმცა ხანდახან არის რომ დონეზე მაინც რჩება და ნუ დამატებით კონსულტაციის საფუძველზე შეგვიძლია მოვმართოთ კომპანიაში. რა ძირითადი პრობლემები ფიქსირდება დეკლარაციის შევსებისას ყველაზე გავრცელებულ შემთხვევებში? ნუ მინდა გითხრათ, რომ ზუსტად დღევანდელი გადაცემის მიზანიც ის არის ჩვენ ყოველდღიურობაში რა შეკითხვები ჩემოდის ჩვენთან კომპანიაში. აქედან გამომდინარე ამოვარჩიეთ ეს პრობლემა, ანუ რაზე ვცხოვრობ, ზუსტად ეს არის ის პრობლემა, რაც ყოველდღიურია, ხშირად დასმული შეკითხვები, ასე ვთქვათ, არის ესეთი გაყოლფილებებიც ხოლმე, აი ეს კითხვები გვერდებს, აი ესეთი შეცნობები გვხდება. არ დამისა ეს დღეს ალბათ ამაზე არ გვექნება საუბარი, მაგრამ მინდა აღვნიშნო, ძალიან ხშირია შეცნობა ამაზე, მინდა კიდე შემდეგ გადაცემები აუცილებლად 1 აპრილამდე ჩვენ ხშირად გვექნება ამ ფორმატით გადაცემა, ვინაიდან ძალიან აქტუალურია და ხშირად ისმის კითხვები, ძალიან ხშირია შეცდომა, როდესაც თქვათ გადასახადს განახლდა იყენებს 100%-იანი ამორტიზაციას, გაუშვებს პირდაპირ ხარჯში მოგების გადასახადის მიზნებისთვის რაღაც ერთად საშუალებს და შემდგომ ამისა მიაჩნია რომ ქონების გადასახადი ამაზე აღარ უნდა გადაიხადოს, ან 1000 ლარამდე ზირითადი საშუალებები ჭყალებში რო ვთქვათ ჩამოწერს ამ ზირითად საშუალებს, რაც საერთოდ ერთმანეთთან კავშირში, ეს არის ძალიან გავრცელებული შეცდომა და ამაზეც აუცილებლად შემდეგ გადაცემებში გავამახვილებთ ყურადღებას, თქვენ აუცილებლად გვისმინეთ რომ მიიღოთ საჭირო ინფორმაცია და კონსულტაცია. კიდევ არის კითხვები, რომელსაც რეკლამის შემდეგ უპასუხებთ, ეხლა სარეკლამო ჭრა, თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2-203-95-5 და დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები დროებით. პროფესიონალები კომერსანტზე, გელამ ღებრიშვილთან ერთად. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვსაუბროთ ბატონ დავით პაპიაშვილთან ერთად. შემოსულ კითხვებზე ვსაუბრობდით ბატონ დავით. ერთი ესეთ საინტერესო კითხვაა, ის რა კომენტარებსაც ახლა აკეთებთ, შეიძლება თუ არა მათით სარგებლობა და თუ შემოსავლის სამსახური მოგვედავება, თუ შეიძლება რომ ამ განმარტებით ვიხმებოდეთ თუ ასეთი მოვიყვანოთ ასეთ საფუძვლად. ეცით როგორ არის ახლა ჩვენი საუბარი? დაყრდნობილი აბსოლუტურად კანონმდებლობაზე. რა თქმა უნდა, ამ განაცემის მიზანი ზუსტად ის არის, რომ ჩვენ რასაც ვსაუბრობთ, თქვენ ეს გამოიყენოთ და პრაქტიკაში დანერგოთ და ამით ისარგებლოთ და დეკლარაცია შესაბამისად სწორად წარადგინოთ. თუმცა ერთს დავამატებ, რომ
თუ შემოსავლების სამსახური მოედავება განახდეს მიზეზი თქო პასუხი ის კი არ უნდა იყოს თქო რადიო კომერსანტის განდაცემა პროფესიონალებს თქო კავტო ჯგუფის წარმომადგენელმა ესე თქო ეს შეიძლება იყოს ესე თქო საფუძველი თუმცა მიზეზი რა თქმა უნდა იყოს ის კანონმდებლობა რაგან და შესაძლებელი განმარტებები და ის არგუმენტები რასაც ჩვენ ამ განდაცემის საფუძველი განმსვლელობისას ვაძლევთ განახდელებს ასე რომ თამამად შეგიძლიათ ამ კომენტარებს და განმარტებებს დაეყრდნოთ და იხემძღვანელოთ მითი მათით. და რას თავარია ჩვენ ყოველთვის ვთქვით რომ არ ვთქვათ მარტო ასე ვთქვათ ბოლო ნაწილი და დასკვნის სახით არა ვთქვათ ეს ყველაფერი ჩვენ ყოველთვის ვთქვით რომ წარმოადგინოთ ჩვენი არგუმენტაცია თუ იქნება საწინააღმდეგო აზრი და გადახდოს ექნება დაუშვათ იმის აუცილებლობა რომ თავი დაიცვას მან უნდა გამოიყენოს იგივე არგუმენტაცია რასაც ჩვენ ვიყენებთ ანუ იგივე რაც თქვენ ძანეთ კანონის საფუძველზე უნდა გაიმართლოს თავი ასე ვთქვათ და არა უშოთ ჩვენი ჩანაწერის საფუძველზე ჩვენი საუბრის კი. ესეთი კითხვა მიკრობიზნესის სტატუსის მქონეს თუ ევალება ასევე დეკლარაციის წარდგენაო ესეთი კითხვა. კი ბატონო, არის ინსტრუქცია მიკრო და მცირე ბიზნესთან დაკავშირებით. მე მგონი ჯობია რომ გადამხდელს მიუცეთ და უშოთ ეს მიმართულება რომ ის ყველა ნიუანსები წაიკითხოს იმ ინსტრუქციაში. რა თქმა უნდა, ეს ვალდებულება არსებობს და 999 ბრძანებით არის მინისტრის დარეგულირებული და შეგიძლიათ ნახოთ და გაეცნოთ. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ინსტრუქცია არსებობს და ჯობია რომ ანუ ყველა დეტალი იგივე ამ დეკლარაციის შევსებაც იქ გაიაროს გადამხდელმა. Ну, саблу джамში კითხვას უნდა წარადგინოს თუ არა, რა თქმა უნდა, ევალება გარკვეული დეკლარაციის წარდგენა, თუმცა ეს გამარტივებული დეკლარაცია, დეკლარაციას კი შეიძლება არ დაარქვა, რაც ინფორმაციულ ხასიათს ატარებს. გასული წლის ბოლოს დაიწყე ბიზნესი, მაინც მეოვალება თუ არა წარვადგინო დეკლარაცია. აქ უცნა უნდა დაზუსტდეს ბოლოს რაღაც ხომ? კი. ბოლო შეიძლება იყოს ბოლო 2 თვე, ან ბოლო 1 თვე თუ დეკემბერში დაიწყო ან ბიზნესი, მას შეუძლია 13 თვის ინფორმაცია წარადგინოს შემდეგ წელს, მაგრამ რაც შეეხება თუ ნოემბერში დაიწყო საქმიანობა, პირველ დეკემბრამდე ასე. პირველ დეკემბრამდე, ანუ ნოემბერში ან უფრო ადრე დავაზუსტოთ, მაშინ აუცილებლად მან პირველ აპრილს მდე უნდა წარადგინოს დეკლარაცია. რა ღირს პროფესიონალური აუდიტორის მიერ დეკლარაციის შევსება? ძალიან საინტერესო კითხვა. თუ უცნაური ესეთი მინდა თუ რო ყველა განახდება ასე ვთქვათ, კარგად გაითავისოს რომ ესეთი ფასი არ არსებობს დეკლარაციის შევსება. აუდიტორი თქვენ დეკლარაციას ვერ შეავსებს. აუდიტორი შეიძლება აუდიტორმა კონსულტაცია გაგიწიოთ. ანუ ინფორმაცია მთელი წლის განმავლობაში უნდა იყოს სწორად აღრიცხული რაღაც კონკრეტული პროგრამაში იქნება ან დოკუმენტები მოწესრიგებული და ამის შემდეგ აუდიტორი შეიძლება განახდეს მიეხმაროს ინფორმაციის შეჯამებაში და ნუ ეს არც ისე ძვირი სიამოვნება რა თქმა უნდა კონკრეტულ კომპანიაზე. თუმცა ფასები ალბათ დიფერენცირებულია, უამრავი დაუშვათ წვრილმაზეა დამოკიდებული იგივე. ჩვენ გადაცემა ხშირად ისმის ხოლმე ფასებთან დაკავშირებით კითხვა და მინდა გითხრათ რომ ყოველ კონკრეტული მომსახურების ფასი დგინდება დამოუკიდებლად და დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე, მათ შორის ერთ-ერთი არის ბუღალტრის კვალიფიკაცია და მათ შორის ბუღალტრის ხელფასიც კი, რაც დაბალი ხელფასიანი ბუღალტერი ასე ვთქვათ ერთ-ერთი მაღალი რისკის მაჩვენებელია რისკის შეფასების დროს. ეს ესე პირობითად რო ვთქვათ. აქედან გამომდინარე არე ყოველ კონკრეტულ მომსახურებას თავისი ფასი აქვს და შესაბამისად და რა თქმა უნდა იგივე ალბათ ამოსავალი წერტილი არის აუდიტორის მიერ დახარჯული საათების რაოდენობა. თანხა ალბათ უნდა უთხრათ გადამხდელს რომ გადამწყვეტი არ იქნება იგივე ბრუნვა კომპანიის, იმიტომ რომ შეიძლება პატარა კომპანია იყოს და ბუღალტრული აღრიცხვის არარსებობის გამო აუდიტორს ძალიან ბევრი შრომა მოუწიოს, ელემენტარულად გაკეთება მოუწიოს თავიდან ყველაფრის და შემდგომ უკვე საუბარი იქნება დეკლარაციის ჩაბარებაზე. შეიძლება იყოს ძალიან დიდი კომპანია, საცვეუნებით ხომ მომსახურებაზე. დიახ, შეიძლება იყოს ძალიან დიდი კომპანია, რომელსაც ძალიან დიდი ბრუნვები აქვს, შეიძლება სულ რამოდენიმე ფაქტურა აქვს, თავშოთ ძალიან დიდი თანხიანი და ბრუნვებია დიდი, თუმცა აღრიცხვა არის ან არ არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მოცულობითი არ არის ეს დოკუმენტები და ან მოცულობითია, მაგრამ ყველაფერი არის კარგად აღრიცხული. ასე რომ ეს ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული და ასე შემთხვევაში კონკრეტულად უნდა მიმართოთ აუდიტორულ კომპანიას და იქ ხდება ჩვეულებრივი კალკულაცია ამ და დროითი დანახარჯების და განგისაზღვრული ფასი.
განვაგრძო ჩვენ კონკრეტულ კოდექსის მუხლებზე საუბარი, მინდა შევეხო 100%-იან ამორტიზაციას, ეგრეთ წოდებულ 100%-იან გამოკვეთის, სრული გამოკვეთის მეთოდს. კი, ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც ეს მუხლი ძალიან ხშირ გაუგებრობებს და უზუსტობებს იწვევს ხოლმე და თუ შეიძლება ამაზე რომ გავაკეთოთ კომენტარი. ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი არის თავისი არსით, გამომდინარე იქიდან რომ ეს მუხლი ეხება ძირითადი საშუალებების სრულად გამოკვეთვის წეს. ანუ როგორც ყოველთვის ცნობილი არის, ჩვეულებრივ შემთხვევაში ნაკიდ ძირითად საშუალებაზე ხდება ამორტიზაციის დარიცხვა შესაბამისი ნორმების მიხედვით, თუმცა ჩვენ შეგვიძლია უარი ვთქვათ ამაზე, თუ ჩვენ სურვილი გვაქვს და მთლიანად ძირითად საშუალებაზე გაწეული ხარჯი მთლიანად გამოქვითოთ ერთობლივ შემოსავლიდან. წინა წლებში იყო ესეთი პრობლემა და ესეთი კითხვა, რომ ეს შეეხებოდა თუ არა უსასყიდლოდ მიღებულ, ანუ ნაჩუქარ ძირითად საშუალებას. ანუ ვიღაცას რო ჩვენთვის ეჩუქებინა დაუშვათ 100,000 ლარის ღირებულების დანადგარი, ანუ კიდევ ერთხელ უბრუნდებით სარგებლის თემას. რა თქმა უნდა, 100,000 ლარი როგორც სარგებელი არის ერთობლივი შემოსავალი, თუმცა კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა ამ 100,000 ლარის თლიანად გამოკვეთვის საკითხი. ანუ ვინაიდან ძველი კოდექსი რომ ავიღოთ, აი ზუსტად ეს ნორმა რომ განვიხილოთ, იქ ეწერა რომ 100%-იანი ამორტიზაციის გამოყენება მოხდებოდა მხოლოდ შეძენილ და წარმოებულ ძირითად საშუალებებთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ნაჩუქარ ძირითად საშუალებებთან მიმართებაში სრულად გამოკვეთის უფლება არ ქონდა. ანუ შედეგი იქნებოდა ესეთი, იგივე ჩვენს მიერ განხილულ მაგალითზე, გვექნებოდა შემოსავალი 100,000 ლარი. მე ეს 100,000 ლარი დავშო თუ პირველი ჯგუფის ძირითადი საშუალება იყო, ჩაჯდებოდა პირველ ჯგუფში და გვექნებოდა ხარჯი 20,000 ლარი. ანუ გამოდიოდა, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში, ალბათ წლების მასშტაბით რო შევხედა, ძელოდან პერიოდში არ დავიბეგრებოდით, იმიტომ რომ ხარჯი იქნებოდა 100,000 და შემოსავალი 100, მაგრამ პირველ წელს მოგვიწევდა გადასახადის გადახდა 80,000 ლარი. დიახ, 80,000 ლარიდან. ანუ ახალი კოდექსი და ეს ახალ კოდექსში არსებული 113 მუხში არსებული ეს ნორმა გვეუბნება, რომ ამის, ანუ სრულად გამოკვეთვის უფლება ჩვენ გვაქვს ზოგადად ყველა ძირითად საშუალებასთან მიმართებაში, ოღონდ ერთადერთი გამონაკლისი გვაქვს, ეს არის საწესდებო კაპიტალში შეტანილი ძირითადი საშუალება. ანუ ყოველ შემთხვევაში ნაჩუქარ ძირითად საშუალებების სრულად გამოკვეთვა ჩვენი დღევანდელი კანონმდებლობით შესაძლებელია. ანუ დღევანდელ პირობებში გვექნება შემოსავალი 100,000, ხარჯი 100,000. თუ რა თქმა უნდა ჩვენ ამის სურვილი გვექნება. და თუმცა აქ აღნიშნოთ, უნდა დავუშვათ ის აუცილებელი პირობაც, რომ ეს ძირითადი საშუალება 100%-იან ამორტიზაციას დაექვემდებარება, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ის შევიდა ასე ვთქვათ ექსპლუატაციაში. დიახ, აი, რითაც ეს გაატარა. შეიძლება რითიც დავიწეთ, აქაც მოქმედებს. თავისთავად. და აქვე აღნიშნავთ, რომ 100%-იანი ამორტიზაცია ძალიან ხშირად ისმის და ის შეცდომებს, რომელზეც განახდელი გვეკითხებოდა, ერთ-ერთი ტიპიური შეცდომა არის ისიც, რომ ძალიან ხშირად 100%-იან ამორტიზაციას არიცხავენ, ასე ვთქვათ, ანუ ამ ნორმას იყენებენ არამატერიალურ აქტივებზე. კატეგორიულად არ შეიძლება. ეს პირდაპირ გამომდინარეობს მერვე მუხლიდან, შეგიძლიათ მოძებნოთ საგადასახადო კოდექსში. მერვე მუხში ძირითადი საშუალების განმარტება, ანუ 100%-იანი ამორტიზაცია მხოლოდ ძირითად საშუალებს ეხება, ხოლო მერვე მუხლის მიხედვით ძირითადი საშუალება არის მატერიალური აქტივი და შემდეგ მოყვება რაღაც შესაბამისი განმარტება 1 წელზე მეტი და ასე შემდეგ. ანუ არამატერიალური აქტივი საგადასახადო მიზნებით ეს არ არის ძირითადი საშუალება, შესაბამისად მას 100%-იან ამორტიზაციას ვერ დავარიცხავთ. ეს ყველა უნდა გაითვალისწინოთ. წინა შემთხვევაში დაჯარიმდები და საბსოლუტო. იგივე ალბათ შეგვიძლია განვავრცოთ ეს თემა და იგივე შეიძლება ვთქვათ იჯარით აღებული ძირითადი საშუალებების რემონტის ხარჯების ჯგუფზე. აი არის ეგეთი მოსაზრება, რომ დაუშვათ ჩვენ თუ იჯარით ავიღეთ რაღაც ოთახი და დავხარჯეთ 100,000 ლარი, პირველ წელს როგორც ცნობილია, წავიდა დაუშვათ პირველ წელს 15% უნდა დავარიცხოთ და წავიდა ხარჯი 1500 ლარი. არის ესეთი კითხვა, რომ შეგვიძლია თუ არა თუ ვიყენებთ ძირითადი საშუალების 100%-იანი ამორტიზაციის ნორმა, შეგვიძლია თუ არა მთლიანად გაუშვათ ეს 100,000 ლარი ხარჯი. ანუ ამაზეც საუბარი არის, ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ აქაც ეს ნორმა ვერ იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ ეს ეხება მარტო ძირითად საშუალებას. ის რომ ჯგუფდება, ეს ავტომატურად არ ნიშნავს, რომ ეს ძირითადი საშუალება. რაც ძირითადი საშუალება ის ჯგუფდება, მაგრამ პირიქით კავშირი არ არის და ამ ტერმინებს უნდა მიაქციოს განახლებული ყურადღება, რათა მე არ მოხდეს დეკლარაციის არასწორი შევსება და თქვა ზედმეტი ხარჯების გამოკვეთვა, რაც შესაძლებელია დაჯარიმების საფუძველი გახდეს და სამართლიანი დაჯარიმების.
ორი წუთი გჭირდება გადაცემის დამთავრებამდე. კიდევ ერთი კითხვა შემოსული, თუ შეიძლება ამას უპასუხოთ და დღეს ამით დავამთავროთ. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ შემდეგ გადაცემებში 1 აპრილამდე ჩვენ გვექნება ამ მიმართულებით ბევრი გადაცემა. ვისაუბრებთ იმ ძირითად მნიშვნელოვან ელემენტებზე, რაც წლიური დეკლარაციის შევსებისას განახლებულმა უნდა გაითვალისწინოს. შემოსავლები იქნება ეს თუ ხარჯები, ასევე ვისაუბრებთ არა მარტო მოგების გადასახადზე, არამედ სხვა გადასახადებზე, თქვა ეგეგეზეც, რაც ასევე ყურადღების ღირსია. ესეთი შეკითხვა დავების საბჭოში მაქვს კონკრეტული დავა. არ ვიცი რა პასუხს მივიღებთ. ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა შევავსო დეკლარაცია, ისე როგორ ჩვენ ფიქრობთ, თუ უნდა გავითვალისწინო საგადასახადოს პოზიცია? ანუ შემოწმებაა ჩატარებული თუ საინტერესო? ცოტა ბუნდოვანი კითხვა არის მის, ასე ვთქვა, არ ირკვევა რაზეა საუბარი. ანუ რაზ ამ შემთხვევაში ძალიან ვთქვა დაგვიკონკრეტოთ, თუ მიმართავ ამ კითხვის ავტორს, თუ თუ გნებავთ შემდეგი გადაცემის დროს გამოგვიგზავნით უფრო დაკონკრეტებული კითხვა და აუცილებლად გავცემთ პასუხს, ვინაიდან არ ჩანს რაზ თემაზე არის. შესაძლოა ეს ალტერნატიული აუდიტის თემა იყოს, თუ ვერ ხვდება ეს ზუსტად. შეიძლება ალტერნატიული აუდიტი იყოს, კი. ანუ თუ დავა არ ეხება, შეიძლება თემატურია, შეიძლება მოდით ესე შევთანხმდით გადავხდელმა ძალიან დაგვიზუსტოს კითხვა და შემდეგ გადაცემისთვის მოგაწოდოს და აუცილებლად უპასუხოთ, არ დავტოვებთ შეძლების დაგვარან არც ერთ კითხვას. დიდი მადლობა ბატონო დავით დღეს. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და საინტერესო საუბრისთვის და გადახდელების დახმარებისთვის. დღეს გადაცემა პროფესიონალები ამით მთავრდება. კაპტო ჯგუფი გემშვიდობებად შემდეგ გადაცემამდე, ზუსტად ორი კვირის შემდეგ ისე ვისაუბრეთ ჩვენ გადასახადებზე, ხვალ ამ გადაცემის ფარგლებში სხვა წამყვანთან და სხვა თემებით დაგიბრუნდებით. ნახვამდის. ნახვამდის. ბიზნეს სამყაროს პროფესიონალები ჟურნალისტის როლში. საინტერესო თემებითა და სტუმრებით. მხოლოდ კომერსანტზე, ყოველ სამუშაო დღეს.